პარასკევს ვანოს შოუში ნახავთ. გილოცავთ ახალ 2025 წელს ძვირფასო ტელემაყურებლებო. ერთი სივრცე დავუთმე ტროფელებსა და ფელამუშს. რა გასტროკოსმოპოლიტიზმია. იწყება გატარება. პარკი გნებავთ? 40 პარკი უნდა ამ ქალს, 50. პარკიც უნდა და ერთი ორი კაციც უნდა გავყვეთ ამ ქალს. როცა ღმერთი სიცილებს არიგებდა, ერთ კაცს სიცილი აღარ შეხვდა. მოდი ძმებო, ამ ჭიქით ირაკლი კობახიძის არაფრის მომცემ სიცილს გაუმარჯო. ორ ახალ წელს, ორ დედობას, ორ შობას, ორი პრეზიდენტი დაემატა. მოკლედ ყველაფერი ორ-ორი გვაქვს ამ ქვეყანაში. მარტო ბიძინა და ოლივიე დარჩნენ ერთადერთები და განუმეორებლები. მიიზოვეო, ნახეო, აი ესეთიო, შავებში ჩაცმულიო და აი ესე ხვეტავდაო. ახალი წლის ღამეს რა გეცვათ? შანელის აბადა, ლაბადა, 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 ნიანგის ჩაქმება, შვილები დაბადა, დაბადა. კომპანია ზარაფხანა ჩვენ გვიმზადებს ძალიან საინტერესო პრიზს. ვანო შოუს წლის საუკეთესო სტუმრის პრიზია. ოქროს ვანო. პარასკევს 22 საათზე ვანოს შოუ TV1-ზე.